Salvabit, Tresco Shabatia, Radio Sanctis, Garges, Etesia, Gadatsema, Kimikuchas, Meki, and Gadatsemis, Amwani, Nukas, Epna Zekahlava, Racheva, Chen Gadatsemis, Trevand, the Temas, Immunus Systema, Sheheba, Anuturam, the Nat Mishnolo, and yet Liri Mundet, Ida Rounda, Vizo, the Tamisha Saheb, from Chen Munitet, Yada Sustas, or the Damsaki, Trevs, Sasau, Protres, Chuis Gadatsemashi, Movitsu, Tekim, Impectionisti, or Jahisakimi, and Night, Alokian, Romelit, Scientist, or Chevs, Moksas, Madlovaski, Kalbat, and one night. Matlova skirti studija shi monatsile obisatvis da mobzanebisatvis da mogesalmebit. Gamarjoba, matloba dapatigebistvis. Პირველ რიგში რომ ზოგადად აუხსნათ ჩვენს სმენელს და მაყურებელს რა არის იმუნური სისტემა და რა ფუნქცია ეკისრება მას ჩვენს ორგანიზმში. Იმუნური სისტემა წარმოადგენს კომპლექს, რომელშიც შედის მრავალი უჯრედები, ქსოვილები, სხვადასხვა ორგანოები, ცილები. ეს არის მთელი აი ეს კომპლექსი მუშაობს იმისთვის, რომ გაიცნოს, ასე ვთქვათ, ჩემი და სხვისი. Ანუ ეს არის ჩვენი დამცავი ბარიერი, რომელსაც აქვს რამოდენიმე შრე. Დაწყებული კანიდან, დამთავრებული შემდგომში არა სპეციფიკური იმუნიტეტი და მერე უკვე უძროვან დონეზე და ასე შემდეგ. Ეს უკვე ცოტა ღრმა, მაგრამ იტოქში ეს არის მიღწეული იმისთვის, რომ ადამიანმა დაიცვას თავისთავი, ორგანიზმმა უბრალოდ დაიცვას თავისთავი სხვადასხვა უცხო აგენტებისგან, როგორიც არის ვირუსი, ბაქტერიები, სოკო და ასე შემდეგ. როდის იწყება ზოგადად იმუნური სისტემის გამომუშავება, რა პერიოდიდან იწყება ადამიანის ორგანიზმში? იმუნური სისტემა არის თანდაყოლილი და შეძენილი, ასე რომ ვიცოდეთ. აი ეს თანდაყოლილი სისტემა მუშაობს, ასე ვთქვათ, ადამიანის არსებობიდან, რა თქმა უნდა. Da, anu dabadebidan მუშაობს მუსასყოფნის დროიდან. აი შეძენილს რასაც ეხება, ეგ უკვე გაჩნია რომელ ასე ვთქვათ, ну, აგენტი ქვია მაგას, ან უცხო სხეული, ვირუსი, როგორც ჩვენთვის არასასურველი ორგანიზმი. აი შეხვედრის დროს უკვე მუშავდება ასე ვთქვათ სპეციფიკური იმუნიტეტი იმ ვირუსის ან მიკრობის საწინააღმდეგოდ. აი რამ შეიძლება გამოიწვიოს ორგანიზმში იმუნიტეტის ნაკლებობა, რა შეიძლება გახდეს ამის მიზეზი? Ну, აი ეგეც როგორც თვითონ იმუნიტეტი არსებობს ასე ვთქვათ თანდახოლილი და შეძენილი ფაქტორები. Რადგან აი იმუნურ სისტემაში შექმნილია სხვადასხვა ორგანოებიდან და ქსოვილებიდან, ну, ბუნებრივია თუ გენეტიკურად ან ფიზიოლოგიურად არის რაღაცა დარღვევები ამა თუ იმ ორგანოებში, რა თქმა უნდა, იქიდან უკვე იწყება არა კოორდინირებული, აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს მთელი კომპლექსი უნდა იმუშაოს, მთელმა კომპლექსმა უნდა იმუშაოს კოორდინირებულად. Როცა ირღვევა ეს კოორდინაცია, მე იწყება უკვე სხვადასხვა რაღაცა დარღვევები. გასაგები. ზოგადად რა ფაქტორები ახდენს იმუნიტეტურ სისტემაზე გავლენას? აი რა შეიძლება ჩამოთვალოთ რა ფაქტორები, რამაც შეიძლება თქვა გააძლიეროს ჩვენი იმუნიტეტი ამ შემთხვევაში? Აი შეგანიყო ნათქვამია გენეტიკურ ფაქტორებზე, მაგრამ ამას რომ უკვე ასე ვთქვა დავტოვოთ მხარეს, ჩვენ უნდა ძალიან სერიოზულად ვიზრუნოთ ჩვენ ორგანიზმზე, რათა გავაძლიეროთ იმუნიტეტი. Ახლა რა შეიძლება რომ გავაკეთოთ? მიტომ ეს თქვათ დღევანდელ დღეს, როცა არის კორონავირუსის ასე ვთქვათ პერიოდი ასე აქტიური, რა თქმა უნდა, ნებისმიერმა მსმენელმა და ადამიანმა უნდა იცოდეს ძირითადი მიზეზები, რომლის გამო შეიძლება ასე ვთქვათ ხელოვნურადაც დავაქვეითოთ ჩვენი იმუნიტეტი. დავიწყოთ ალკოჰოლიდან. ბუნებრივია, რომ აი ჭარბი მიღება და ხშირი მიღება, რა თქმა უნდა, აქვეითებს იმუნიტეტს ასეც და შემდგომში ვითარდება წყლის ნაკლებობა, ეგეც ერთ-ერთი ფაქტორია. თამბაქოს მოწევა, რადგან ახლა კორონავირუსზე ვისაუბრეთ, აი ჯერ ერთი ფიზიკურათაც, ჰიგიენურათაც აი ეს თამბაკოს მომწეველი სულ ხო ვეუბნებით ხელების დაბანვა და ხელების ჰიგიენაზე საუბარი, ნუ არ ამგონია რომ მწეველმა თითო სიგარეტის ხელში აღებამდე ასე ვთქვათ ხელებს იბანს და ასე შემდეგ. ეგ უკვე ჰიგიენის საკითხი, პლუს ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, თამბაქოს აქვს თავისი ტოქსიური მოქმედება, რაც აქვეითებს, ეგრეთვე ნარკოტიკები,
ამასთან ერთად უნდა აღნიშნოთ აუცილებლად ძილის რეჟიმის კვების დარღვევები ძალიან არ არის სასურველია ეს ხანგრძლივი დიეტები და ახალგაზრდობამ ძალიან იციან დასუსტების მიზნით და ასე ნუ ნამდვილად არ არის ის დრო რომ დასუსტების მიზნით ეს სწორად ახლა უნდა მეკითხა ზუსტად შემოდგომის პერიოდია და ზოგადად ამბობენ ან რამდენად რეალობა შეესაბამება რომ შემოდგომის პერიოდში უფრო სუსტდება იმუნური სისტემა და ამ პერიოდში ხშირად ცდილობენ ხოლმე თუნდაც დიეტაზე ყოფნას, რადგან ზამთარი ახლოვდება და უფრო ვირუსებიც არის. აი ეს რამდენად რეალური არის? არ რეალურია, რადგან შემოდგომის პერიოდი მით უმეტეს ჩვენ ასე ვთქვათ პირობებში არის საუკეთესო პერიოდი იმისთვის, რომ შევავსოთ ორგანიზმი ბოსტნეულით, ხილით. კვებაში აუცილებლად უნდა იყოს სათანადო რაოდენობა ბოსტნეულების და ხილის განსაკუთრებულად იმუნიტეტს აძლიერებს თქვა ფერადი ბოსტნეულები ციტაკა ნიური ნუ და ლიმონი ჩვენი და მაგას უნდა მივაქციოთ ყურადღება და არა იმაზე რომ ვიშიმშილოთ შემოდგომას ფიზიოლოგიურად გაზაფხულზე უფრო ვარდება იმუნიტეტი უფრო ვითარდება ვიტამინების ნაკლებობა ნუ დღესდღეობით ნამდვილად არ ვურჩევ მაგაზე რომ გააკეთოს ვინმე აქცენტი შიმშილს გულისხმობ და დიეტას. სწორი ასე ვთქვათ კვება. აი თქვენ აღნიშნეთ ახლა სწორად რომ სწორი კვება არის ერთ-ერთი ხელშემწყობი რომ ჩვენ იმუნიტეტი გაძლიერდეს. აი გარდა სწორი კვებისა და ვიტამინების მიღებისა როგორც ბოსტნეული და ასე შემდეგ რაც უკვე ჩამოთვალეთ, თუ არის რამე მედიკამენტი არსებობს რაიმე ასეთი რითაც შეიძლება რომ შევუწყოთ ხელი, იმიტომ რომ ხშირად არის რომ შესაძაც არ უყვართ მაგალითად არც ან ბოსტნეული ან თუნდაც რძის პროდუქტი რაც უფრო მატებს იმუნიტეტს ადამიანის ორგანიზმს. აი ახლა თქვენ ვთქარით ვიტამინების მიღება. მე ვიტამინების მიღება ნამდვილად არ მსგავს მე ვუთხარი სწორი კომპლექსი. ჯანსაღი კვება, დიახ. რასაც ეხება მედიკამენტურ კვებას, აი მე ძალიან მინდა რომ სწორედ გამიგოთ. საჭიროა ჩვენი სხეულის მოვლიდან დავიწყოთ, სწორი აი მიმართულება მივიღოთ და არა გავაკეთოთ აქცენტი მედიკამენტების მიღებაზე ან იმუნოსტიმულატორებზე, ეგრევე რო გარბიან აფთიაქში და იმუნოსტიმულატორი არ არის ეს სწორი ნაბიჯი. არაფრის დიდებით არ შეიძლება იმუნიტეტის იმუნოსტიმულატორის მიღება ექიმის დანიშნულების გარეშე. აი ზოგადად თუ გამოიყოფა იმუნიტეტის დასუსტების დროს, დაქვეითების დროს, როგორც აღნიშნავენ, ორგანოები, რომელსაც უფრო მეტად ადგება ძალა და რომელიც უფრო ასე ვთქვათ, აი ამ პერიოდში უფრო სუსტდება აი ადამიანის ორგანოები. Ну, ха, ту, асе висаобрут, რომ აი იმუნოდეფიციტის დროს ან იმუნიტეტის დარღვევის დროს რა უფრო ხშირად ზიანდება რომელი ორგანო. აი ერთ-ერთი დარღვევა არის იმუნიტეტის აი დაბალანსებულ მუშაობის დროს ის, რომ ეს ჩვენი იმუნიტეტის, ასე ვთქვათ, ორგანო ღებულობს თავისივე ცილას, როგორც უცხოს. ამ ვითარებაში, ამ სიტუაციაში უფრო ვითარდება ალერგიული პროცესები და ალერგიასთან დაკავშირებული მრავალი დაავადებების ბუკეტი, როგორც არის ინფექციური ალერგიული დაავადებები. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა პირველად იქნება სულ სხვა საფთქვათ მკურნალობა და სწორი მიმართულების მიღება და ზიანდება პირველ რიგში აი თუ ინფექციურ ალერგიულ კომპონენტს ავიღებთ, ესე იგი აი შედის ბრონხული ასთმა, მრავალი ალერგიული რეაქციები, მრავალი კანის დაავადებები, სის ძარბოვანი დარღვევები, ათასნაირი შაქრიანი დიაბეტი და ასე შემდეგ. ანუ საკმაოდ ფართო არის აი ეს დაავადებების სია, რომელშიც ჩვენი იმუნიტეტის დარღვევა კონკრეტულად ერთი ორგანო არ გამოიყოფა, რომელსაც შეიძლება ასე ვთქვათ უფრო ძალა დაადგეს და დასუსტდეს. რა სიმპტომებით ხასიათდება ზოგადად დაბალი იმუნიტეტი? აი როგორ უნდა მივხვდეთ და როდის უნდა მივმართოთ ექიმს? ჩვენ აი რომ ვთქვათ გვაქვს დაბალი იმუნიტეტი, ხშირად გვსმენია ხოლმე რომ ბავშვი რო ხშირად ხცდება ან ადამიანები მნიშვნელობა არ აქვს.
რომ აი დაბალი იმუნიტეტი გაქვთ, რამდენად რეალური არის და რა მაგალითებს შეგვიძლია მოვიყვანოთ. არა, ну ეხლა როგორც ეგეთი დაბალი იმუნიტეტი რო დავსვათ იმუნოდეფიციტის დიაგნოზი და ასე შემდეგ, მაგას უნდა რეალურად მთელი რიგი ლაბორატორიული კვლევები რომ მივიდეთ იმ დასკვნამდე, რომ ეს არის მაინც და მაინც იმუნიტეტის დარღვევის შედეგად და არა თქვათ არასწორი ისევე ცხოვრების წესის ან სოციალური მძიმე პირობების გამო ან ისე არასწორი კვება ან ხშირი გაცივება, ნაკლებად ყურადღება ასე შემდეგ, ანუ მრავალი ფაქტორია და აქედან გამომდინარე იმუნოდეფიციტზე როგორც ეგეთზე ჩვენ უნდა ვისაუბროთ მხოლოდ ლაბორატორიული გამოკვლევების შედეგად. Да, ჩვენ კი ვისაუბრეთ მედიკამენტებზე, მაგრამ ხშირად თვითნებურად მიმართავენ ხოლმე ადამიანები, რომ მედიკამენტურ ჩარევით იწყებენ კურნალობას. აი, რამდენად საშიში არის და სადამდე შეიძლება მივიდეთ, რომ დროულად არ მივხედოთ და აი ჩვენ თქვათ დასუსტებული იმუნიტეტს და ჩვენ თვითნებურად მივიღოთ მედიკამენტები, რამდენად შეიძლება, აი მსგავსი რა მოიმოქმედოს ადამიანმა. დღევანდელ ჩვენი ძალიან სუსტი და ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი შეცდომა არის მოსახლეობას გულისხმობთ ანტიბიოტიკების უმართავი მიღება. ჩვენ ახლა კი კლავთ იმ მიკრობებს და მაგრამ ჩვენ გვავიწყდება რომ ეს მიკრობები არის ჩვენი ნაწილი. ჩვენ ყველა მიკრობს ვერ მოკლავთ და არც უნდა მოკლავთ. ეგ არის ჩვენი დაცვა. არ შეიძლება ეგრე და აი ამ ანტიბიოტიკების მიღებით ჩვენ საკმაოდ იცვლება ჩვენი მიკროფლორა ორგანიზმის და ეგეც შეიძლება გახდეს შემდგომში მთელი რიგი დაავადებების მიზეზი. ეგ რასაც ეხება ანტიბიოტიკებს, იგივე ეხება ვიტამინების მიღებას. უამრავი და ძალიან დიდი დოზით ვიტამინების მიღება მარტო გასტრიტებს ზერო ვისაუბროთ, არის ერთ-ერთი თემა ვიტამინი გასტრიტი ვიტამინებისგან. აქედან გამომდინარე მე ძალიან არავარ მომხრე ასე ვთქვათ ჯერ ერთი ბევრი მედიკამენტების მიღებას, მეორე კიდე აი ექიმის გარეშე რომელიმე მედიკამენტების მიღებაზე ძალიან გთხოვთ რომ ყველამ შეიკავოს თავი. გასაგები, თქვენ დიდი ხანია უკვე ჩვენს მუნიციპალიტეტში ექიმზანდებით და რომ გითხათ თუნდაც ბოლო წლის მაგალითად რამდენად ხშირი არის მომართველობა თქვენთან, ან აი ამ იმუნური სისტემის დასუსტების მხრივ რამდენად ხშირად მოგმართავენ პაციენტები და რა ჩივილები აწუხებთ ხოლმე ძირითად შემთხვევაში? ახლა სიმართლე რომ ვუთხრა პირადად ჩემთან აი ამის ჩივილითან ამის თქვით რომ აი იმუნიტეტი სუსტი მაქვს და მოვედი ფაქტიურად ჯერ არც ყოფილა ეგეთი შემთხვევა. იშვიათად რომ თქვათ ამით ზოგადად მაინც სახი თვითონ აი საბოლოოდ უკვე ჩვენი გადაცემა უკვე დასასრულს უახლოვდება და საბოლოო რჩევები და რეკომენდაციები რომ მივცეთ ჩვენს სმენელს და მაყურებელს რით შეიძლება რომ გავიძლიეროთ იმუნიტეტი, მოვემზადოთ ახლა ამ თრის პერიოდისთვის მაინც სახში ვართ და ანუ რა რჩევებს მივცემთ, რა უნდა გავითვალისწინოთ, ისი მიღება შეიძლება, ისი მიღება არ შეიძლება. საბოლოოდ რო შევაჯამოთ კიდევ ერთხელ უფრო დეტალურად. არის ეგეთი რვა რჩევა. ასე ვთქვათ, აი სამორწერე რომ არც ერთი არ დამავიწყდეს. ვაკონტროლოთ მიღებული ალკოჰოლის რაოდენობა, ბუთხარი. ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. ზოგი იღებულობს ალკოჰოლს იმუნიტეტის გასაძლიერებლად, რატომღაც არის ღვინო და ასე შემდეგ. კი, ყველაფერს აქვს თავისი ზომა და წონა. ანუ ერთი ჭიქიდან გადავალთ 2-ზე, 2-დან გადავალთ 3-ზე ცოტა. ანუ მცირე რაოდენობით კი ბატონო, მაგრამ აი ვისაც იმ ზღვარის ასე ვთქვათ გადალახვა ადვილად შეუძლია, ნამდვილად თავი უნდა შეეკავონ. მერე უწყლობა. წყალი უნდა მივიღოთ სათანადო რაოდენობით. აი ეგეც ძალიან მნიშვნელოვანი ეს მტკივნეული თემაა. მე არ ვარ მოხრე ლიტრობით და ასე შემდეგ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხანდახან გვავიწყდება, რომ საერთოდ წყალი როგორც ეგეთი ჩვენ უნდა მივიღოთ. მეორე შევამციროთ სტრესის დონე. უზომოდ მნიშვნელოვანია დღევანდელ ჩვენ ცხოვრებაში. აი სტრესის მოქმედების ქვეშ, აი მთელი ჩვენი ენდოკრინული სისტემა დაგვაუწყდა თავიდანვე, აი იმუნიტეტის დარღვევების ერთ-ერთი აი ჭიქვის თემა. რა თქმა უნდა, აი სტრესული ცხოვრება ჩვენი სამწუხაროდ ყველა რაღაცნაირად დაძაბულები ვართ და
უნდა შევამციროთ აი ეგ დონე. თუ გინდა რომ ჩვენ იმუნიტეტი სამუშაოებით იმუნიტეტზე მოქმედებს, ხო? საქმე იმაშია რომ იმ სტრესულ სამუშაოსაც ჩვენ უნდა შევეგუოთ სათანადოდ. Tu arshegvizlia ro satanadot vimushaot da e stresi gadavitanot ara chveni organizmis da jamrtelobis kharzze mashin mogvitsers samsakhuris shetsva. Mesame mivigot khili da bosneuli gitkhari da ekhla ak ra maks da tserili unda mivigot 300 gramamde khili da 450 gramamde bosneuli tu tvkat 2000 kaloriani dieta avigot chven. ჩვენ პირობებში ეგ არ არის ძნელი, იმიტომ რომ ეხლა კი შესაძლებლობაც არის, არის ნუ უმეტესობა სოფელთან არის დაკავშირებული. უბრალოდ აი მიღების კულტურა რა, ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ უნდა მივიღოთ უფრო ბოსტნეული და ხილი და ნაკლებად თქვათ ტორტები და ნამცხრები, ცომეული. ცომეული. ჩვენ კიდე უმეტესობამ შეჩვეული ვართ უფრო თქვათ ტკბილეულზე, ცომეულზე, ძალიან კი გემრიელია ყველაფერი, მაგრამ აი ცოტა რომ მენტალიტეტი შევცვალოთ და გადავიდეთ უფრო ხილბოსნეულზე, უფრო სწორი ნაბიჯი იქნება ჩემის აზრით. ეხლა ჩვენ არ ვესაუბრეთ D ვიტამინის როლზე. აი მაინც და მაინც აი D ვიტამინის ნაკლებობა კი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი აი ჩვენი იმუნური სისტემის დარღვევების მექანიზმში. აი ეს D ვიტამინი უნდა გავაკონტროლოთ ხოლმე. რომელი მე დავასახელებ პროდუქტებს, რომელიც უფრო თქვათ ეგ არის თევზი, აუცილებელი უნდა იყოს ჩვენ რაციონში, ეგ არის კვერცხი. Соко, ну, соко бавшებში, რა თქმა უნდა, არა და საჭიროების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მედიკამენტოზურად უნდა დავამატოთ D ვიტამინი, რომ მივიღოთ სათანადო ნიშნები. ძილი უმნიშვნელოვანესი ფაქტორია. ძილი არის აუცილებელი და სრულ ყოფილი უნდა იყოს. თუ ადამიანი იღვიძებს და დაღლილი, აი, ნუ, მოუსვენარი, ესე იგი, არ ყოფნის ეს ძილი. ესე იგი რაღაცა დამატებით ფიტოპრეპარატები არის მისაღები. ადამიანმა უნდა გაიღვიძოს, ასე ვთქვათ, დასვენებული კარხასიათზე. თუ სამსახური ისეთია, რომ ეს ძილის რეჟიმის გამომდინარე არ მოუწევს ძილი, ეგ უკვე სხვა საუბარია. ადამიანმა უნდა შემდგომში აინაზღაუროს ეს დასვენების საათები. ზოგი კომპიუტერთან ატარებს ტელეფონში, ну, თანამედროვე ძალიან სერიოზული პრობლემაა მე რომ მკითხოთ და უნდა გავაკონტროლოთ. განსაკუთრებულად ბავშვებში, ახალგაზრდებში, რა შეიძლება ნაკლებად დავკარგოთ ძილის საათები აი ამ რაღაცა ტექნიკური რაღაცების გამო. შემდეგი არის ჰიგიენა, როგორც გითხარით. აი მხელების დაბამბაზე მინდა გავაკეთო კიდევ ერთხელ აქცენტი, რადგან დღეს ისეთ კორონავირუსთან დაკავშირებით. ჯერ ერთი, აი კანი არის ჩვენი იმუნიტეტის პირველი ბარიერი, ეს არის ჩვენი დამცავი ბარიერი. აი ეს კანის დარღვევების ნებისმიერი, თქვათ, ჭრილობები იქნება თუ ამრავი რაოდენობის ბაქტერიები. ანუ ჩვენ როგორ შეიძლება რომ დავიცავოთ თავი, ხო? თქვათ, ბევრი ბაქტერია არის ჩვენ კანზე. ეგ არის ნორმალური. ნორმაში ჩვენი კანი იბრძვის, კლავს იმ ბაქტერიებს, რომელიც მოსაკლავია, რჩება ის, რომელიც უნდა იცხოვროს და იმის მეშვეობით უნდა მოკლათ ის პათოგენური ბაქტერია. მაგრამ თუ აი ძალიან არის დაბინძურებული უკვე თვითონ ორგანიზმი ვერ შვება. აქედან ჩვენ აი ხელის დაბამბა, ჰიგიენა არის უმნიშვნელოვანესი ფაქტორი. თან გვეხმარება ჩვენი ფიზიოლოგიური ბარიერის შესანარჩუნებლად, თან ფიზიკურად ვაშორებთ აი პათოგენურ მიკრობებს და ვირუსებს და ჯუჩხს. მეშვიდე იქნება შევინარჩუნოთ რეგულარული ვარჯიში, ვინც ვარჯიშობს, ვინც არ ვარჯიშობს, მაინც ვთავაზობ რომ ან დავიწყოთ ვარჯიში, ან თუ არ ვარჯიშობ, იყოს ეგ ჩვეულებრივი სიარული, ჩვეულებრივი სერნობა. ანუ აქტიური ცხოვრება. აქტიური ცხოვრება. აი მანქანიდან გამოვძიოთ, შევედით შენობაში, ისევ მანქანაში და ნუ არ არის ეგ, არ არის ის სწორი ტაქტიკა. ჩვენ ორგანიზმი შექმნილია ისე, რომ ჩვენ უნდა ვიმოძრაოთ. სათანადო მოძრაობა, აი რაღაცა დროის ფაქტორი, ისევ სამსახურიდან გამომდინარე, ვინც არ მოძრაობს. რეალურად საჭიროა, რომ აქტიური ცხოვრების წესი
წესზე გადავიდეთ. მოწევაზე უკვე უთხარი და აქ კიდევ ერთხელ უნდა უთხრა, რომ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანი ფაქტორია, ვინც არ დაანება თავი, ნუ უნდა სცადოს, რომ დაანებოს თავი ჰიგიენური თვალსაზრისით, თქვათ, იმუნიტეტის დარღვევების თვალსაზრისით და თუნდაც ეკონომიური. გასაგები. Ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით, რომ გადაცემაში მომძანით, მონაწილეობა მიიღეთ. მე კი ჩემს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ დღევანდელ ჩვენს გადაცემაში საუბრობდით იმუნურ სისტემაზე, თუ როგორ უნდა მოხდეს მისი გაძლიერება და დასუსტების შემთხვევაში რა შეიძლება, რა მდგომარეობამდე შეიძლება მივიდეთ. საინტერესო რჩევებს გვაძლევდა ექიმი, ინფექციოზისტი, ოჯახის ექიმი ანაიტა ლოკიანი. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით. მე კი ჩემს მსმენელს მომავალ ხუთშაბათამდე დავემშვიდობები.